წერტილი -3 მდებარეობს წრეძირზე, რომელიც მოცემულია შემდეგი ფორმულით. მოცემული გვაქვს ესეთი ფორმულა, მოდი წავიკითხოთ. ესე იგი, ეს არის x + 3-ის კვადრატს დამატებული y + 1-ის კვადრატი, რომელიც უდრის r კვადრატს. და უნდა ვიპოვოთ წრეწირის რადიუსი. ალბათ ესეთი სტილით რაღაცა წრეწირზე ინფორმაციის მოცემა თქვენთვის ნაცნობი არის, იმიტომ რომ ალბათ შეგხვდებოდათ დაახლოებით ესეთი სტილში მოცემული რაღაც ინფორმაცია წრეწირზე, ეს რეალურად გვაძლევს ინფორმაციას მის ცენტრზე და მის რადიუსზე. ანუ მე რო ავიღო რაღაცა საკოორდინატო სიბრტყე, რო გავავლო x და y ღერძები და სადღაც დავსვა რაღაც წრეწირი, რომელსაც ავაგებ დაახლოებით მსგავსი ტიპით, აი ესეთი ტიპის ფორმულა რომ აქვს მოცემული, ამ შემთხვევაში მე შემიძლია ვიპოვო მისი ასე ვთქვათ, ცენტრის კოორდინატები, შემიძლია ვიპოვო მისი რადიუსი და ასე შემდეგ. სწორედ აი ესეთი სტილში ზოგადად ფორმულის მოცემა არის ძალიან ხელსაყრელი წრეწირზე, რაღაც დასკვნები რომ გავაკეთოთ და რომ გავიგოთ ზოგადად ეს წრეწირი სად მდებარეობს, როგორი რადიუსი აქვს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში უნდა ვიპოვოთ წრეწირის რადიუსი, მაგრამ თითქმის ყველაფერი ვიცით, ანუ ეს წერტილი მდებარეობს სადღაც აი აქ. არ აქვს მნიშვნელობა, ის მდებარეობს წრეწირზე, რაც თავარია, ნებისმიერ ადგილას შეიძლება მდებარეობდეს, მაგრამ დაცილება ყოველთვის ცენტრიდან იქნება ყოველთვის ერთი და იგივე. სწორედ ის r დაცილება იქნება, რომელსაც ჩვენ ვეძებთ. მაგრამ ეს წერტილი, ანუ აკმაყოფილებს აი ამ ტოლობას, შესაბამისად ძალიან მარტივად შემიძლია ჩავსვანო და ნებისმიერი წერტილი დააკმაყოფილებს ამ ტოლობას, რომელიც აქ მდებარეობს. შესაბამისად მე შემიძლია ჩავსვა ეს -3 2 წერტილი აი ამ ტოლობაში და ვიპოვო ჩვეულებრივ რადიუსი ძალიან მარტივად. ესე იგი, ეს არის x-ი, ეს არის y. ანუ x, ანუ -3-ს როცა დაემატება 3 და ეს ყველაფერი a კვადრატში, ამას ემატება შემდგომში y + 1, ანუ y მოქვს 2. ესე იგი 2-ს დამატებული 1-ის კვადრატი. რაც გვაძლევს ჩვენ r პატარას კვადრატს. -3 და 3 ბათილდება, ესე იგი ეს მექნება 0, რაც შეეხება 2 + 1-ის კვადრატი. ეს არის 3-ის კვადრატი, რომელიც უდრის r-ის კვადრატს. შესაბამისად, r უდრის 3-ს. ჩვეულებრივ ძალიან მარტივად შემიძლია დავწერო, რომ რადიუსი გამოვიდა 3 ერთეულის ტოლი. ეს ამოცანაც ამოხსნელი არის, რა თქმა უნდა, დადებითი 3, იმიტომ რომ საუბარია გეომეტრიულ სიდიდეებზე, ასე რომ იქნება r მხოლოდ და მხოლოდ 3-ის ტოლი. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. პირობა როგორც ხედავთ, არის კონკრეტული და მოკლე, ანუ სინუს x ეს არის 5/13, აქ გვაქვს მითითებული სად მდებარეობს x-ი, რომელი არის x-ი. იპოვეთ კოსინუსი და ტანგენსი, ანუ უნდა ვიპოვოთ კოსინუს x-ისა და ტანგენს x-ისა. დავიწყოთ. ესე იგი, რადგან სინუს x არის 5/13, რას გულისხმობს სინუსი? მოდი გავიხსენოთ. სინუსი ეს არის მოპირდაპირე შეფარდებული ჰიპოტენუზასთან, ანუ მოპირდაპირე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან, ანუ რადგან ეს არის 5 ნაწილი, ეს იქნება 5x-ი, ეს იქნება 13x-ი. შემიძლია მე ჩავწერო ისე როგორც 5 და 13 არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ კოსინუსი და ტანგენსებით ესეც შეფარდებაა და ესეც არის მუდმივი. შემიძლია ჩავწერო 5, 13, შემიძლია დავაწერო 50, 130, მთავარია მათი შეფარდება იყოს მუდმივად 5/13. შემიძლია ეს იყოს 10, ამ შემთხვევაში ეს გამოვა 26. და ასე შემდეგ. მთავარია რომ ეს შეფარდება არ დაირღვეს, ამიტომ მე შემიძლია უფრო საქმე რომ გავიმარტივოთ ანგარიშის თვალსაზრისით, მე შემიძლია აქ დავაწერო 5, აქ დავაწერო 13 და დავაწერო პითაგორას თეორემა, რათა ვიპოვო მისი დიდი კათეტი. ანუ ესე იგი, ამ კათეტს თუ დავაწერე რაღაცა y-ს, ანუ y-ის კვადრატს დამატებული 25, ეს არის 169. ესე იგი, y-ის კვადრატი ყოფილა 169-ს -25, ანუ 154 და საბოლოო ჯამში y გამოვიდა 12. ესე იგი, ეს გახლავთ 12, საბოლოო ჯამში რადგან ვიპოვეთ ჩვენ სამივე გვერდი ვიცით, ამიტომ, არაფერი არ დაგვრჩენია, ერთადერთი კოსინუს x-ი, გავიხსენოთ რა არის, ეს არის მიმდებარე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან, ანუ გამომივა რა? მიმდებარე ეს არის 12. შესაბამისად 12-ის შეფარდება 13-თან იქნება კოსინუს x-ისა. რაც შეეხება ტანგენს, ეს უკვე არის კათეტების ურთიერთობა, ანუ აქ ჰიპოტენუზა ზედმეტია უკვე. შესაბამისად ტანგენსის შემთხვევაში იქნება მოპირდაპირე კათეტის შეფარდებული მიმდებარესთან, ანუ 5 შეფარდებული 12-თან. ანუ ეს არის კოსინუს x-ისა, ეს არის ტანგენს x-ისა. გადავიდეთ შემდეგზე. ისევ და ისევ მოკლე და კონკრეტული პირობა, სინუს a არის 0.7, ანუ 100-თან მდებარე კუთხის სინუსი არის 0.7, ამ შემთხვევაში არასდროს მიწერია ასოები, იმიტომ რომ a არის მარტი კუთხე და უნდა გადავაკეთო ეს ამოცანა, ესე იგი აქ უნდა იყოს a, ამ შემთხვევაში მოდი გავუცვალოთ a-სა და b-ს ადგილები
და ესე იგი სინუს A არის 0.7, ანუ 100-თან მდებარე კუთხის სინუსი მაძლევს მე 0.7-ს და უნდა ვიპოვოთ AC საბოლოო ჯამში, ანუ უნდა ვიპოვოთ ჩვენი ჰიპოტენუზა. შესაბამისად, რადგან სინუსზეა საუბარი, სინუსი გულისხმობს, ანუ სინუს ალფა, შემიძლია დავწერო A, შემიძლია დავარქვა აქ ალფა, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თავარია რომ AC აღვნიშნოთ რაღაცა სიმბოლოთი. ესე იგი, მოდი AC აღვნიშნოთ X-ით ტრადიციულად და სინუს 100, რადგან არის მოპირდაპირე კათეტი, ანუ 21-ის შეფარდება ჩვენს AC-სთან, მოდი აქ დავწერო, ეს არის 21-ის შეფარდება X-თან, მაგრამ ასევე ცნობილია რომ სინუს 100 არის 0.7, ანუ შემიძლია ჩავწერო ეს როგორც 7/100. ესე იგი, მაქვს ესეთი ტოლობა, რომ 21 ისე შეფარდება X, როგორც 7-ს. ამას მასლობს პირობა და ჩვენი სინუსის განსაზღვრება. შესაბამისად, მე შემიძლია 21 და 7 შევკვეცო, და აქ დამრჩება 3, ანუ ეს იგივე რაც 3-ის შეფარდება X-თან, უდრის 1-ის შეფარდებას 10-თან. ანუ როცა ჯვარედნად გადამრავლდება ეს ყველაფერი X-ი უდრის 30-ს. საბოლოო ჯამში მე გამომივიდა ჰიპოტენუზა 30-ის ტოლი. ეს იყო ეს ამოცანა. რაც შეეხება შემდეგ ამოცანას, მოდი მარჯვნივ გადმოვინაცვლებ. როგორც ხედავთ, გვაქვს დახატული ესეთი ლამაზი ლამპიონი და უნდა ვიპოვოთ სწორედ აი ამ ლამპიონის სიმაღლე. ესე იგი, აღნიშნული გვაქვს სიმაღლე H-ით, აი აქ, სულ ბოლო წერტილიდან ყველაზე დაბალ წერტილამდე, მიწის დონე არის აქ, მოდი მივიჩნიოთ, აი აქ რო ადამიანი დადგეს. ეს არის მიწის დონე დაახლოებით, მაგრამ როგორც ვთქვათ, აქ არის აღებული რაღაცა წერტილი და ეს წერტილი რო შევაერთოთ მის წვეროსთან, აი ეს მონაკვეთი დახრილი არის 40 გრადუსით, რაც შეეხება აი ამ წერტილს არის დაშორებული 3 მეტრით მისი ძირიდან და ჩვენ გვაინტერესებს სიმაღლე. ეს სტანდარტული რაღაც ტრიგონომეტრიული ამოცანა არის, იმიტომ რომ აი აქ მართი კუთხე ჩნდება, ვიცით ჩვენ აი ამ 40 გრადუსთან მიმდებარე კათეტის სიგრძე და გვაინტერესებს მისი მოპირდაპირე კათეტის სიგრძე. ამ შემთხვევაში მოპირდაპირე და მიმდებარეთი რო ვითამაშოთ, ჩვენ გვინდა ან ტანგენსი, ან კოტანგენსი, ხო? მაგრამ მოდი დავწეროთ ტანგენსი, კოტანგენსი გვეჩაგრება ხოლმე ამ ამოცანებში, მაგრამ რეალურად დიდი სხვაობა არ არის მათ შორის, ისინი მეგობრობენ ერთმანეთთან, ასე ვთქვათ. ტანგენსი რას გულისხმობს? ესე იგი, ტანგენს 40 გრადუსისა ეს არის H-ი შეფარდებული 3-თან. H-ის შეფარდება 3-თან და შესაბამისად H-ი გამოვა 3 ტანგენს 40-ისა. ტანგენს 40 გრადუსი ეს არის დაახლოებით, ანუ ტანგენს 40 გრადუსისა, მოდი პარემ, რომ უფრო მეტი კონკრეტიკა რომ მივცეთ ამ ამოცანას და სიმაღლე რომ გამოვსახოთ მეტრებში დაახლოებით, ტანგენსი 40 გრადუსზე ეს არის მიახლოებით 0.83 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი დავამრგვალოთ ის მეასედებამდე და იყოს მოდი 0.84 მეასედი. შესაბამისად 0.84 მეასედი უნდა გავამრავლოთ ჩვენ 3-ზე და გამოგვივიდა ესეთი მაღალი ლამპიონი, ანუ ეს არის 2, ანუ 84, 0.84 რო გამრავლდება 3-ზე, ჩვენ იქნება 2.52 მეასედი. ეს გულისხმობს იმას, რომ ეს არის 2 მეტრი და 52 სანტიმეტრი, ანუ რეალურად ადამიანი ცოტა უფრო მაღალი იქნება. სადღაც აი ამ სიმაღლის იქნება ადამიანი, თუ ეს ლამპიონი გამოვიდა 2.52. აი მასშტაბში რომ მოვიყვანოთ, დაახლოებით ესეთი დამოკიდებულებაა ადამიანსა და აი ამ ლამპიონს შორის. კარგით, მოდი გავაგრძელოთ ჩვენი ამოცანები. აკაც ისევ და ისევ მართკუთხა სამკუთხედი გვაქვს მოცემული. იპოვეთ მოცემულ სამკუთხედში BC. ანუ მოცემული გვაქვს ჰიპოტენუზა, მოცემული გვაქვს დიდი კათეტი და მათ შორის მდებარე კუთხე. ესე იგი 32 გრადუსისთვის, აი ეს 2.2 არის მიმდებარე კათეტი, ხოლო ეს არის ჰიპოტენუზა. შესაბამისად ჩვენ უნდა მივადგეთ აუცილებლად კოსინუსი, იმიტომ რომ კოსინუსი ეს არის სწორედ რომ მიმდებარე კათეტისა და ჰიპოტენუზის ურთიერთობა, შესაბამისად კოსინუს 32 გრადუსისა, ეს გამოდის რა? 8.2 შეფარდება 10.6-თან, ეს გამოგვივიდა იგივეობა, მეგობრებო, გილოცავთ. მაგრამ უნდა ვიპოვოთ BC. ანუ ამ შემთხვევაში BC-ს პოვნის ორი ვარიანტი არსებობს. ანუ BC-ს თუ დავარქმევ მე X, რა გამოდის? ანუ შემიძლია ის ვიპოვო ისევე როგორც, ასე ვთქვათ, მიმდებარე კათეტისა და მოპირდაპირე კათეტის ურთიერთობით, ასევე შემიძლია ვიპოვო მოპირდაპირე კათეტისა და ჰიპოტენუზის ურთიერთდამოკიდებულებით. შესაბამისად, მოდი პირველი გამოვიყენოთ პირველ რიგში ტანგენსი. ანუ ტანგენსი
32 გრადუსისა, რაც გულისხმობს. ანუ x-ი უნდა გავყო 8/2-ზე. შესაბამისად, ანუ x-ი მე გამომივა 8.2 გამრავლებული ტანგენს 32 გრადუსზე. ეს არის ერთი ვარიანტი მისი პოვნის, რაც შეეხება მეორე ვარიანტი, თუ გამოვიყენებთ ჩვენ ჰიპოტენუზას, ამ შემთხვევაში დაგჭირდება სინუსი. იმიტომ რომ სინუსი გულისხმობს, სინუს 32-ზე გულისხმობს სწორედ რომ აი ამ მოპირდაპირე კათეტის, ანუ x-ის შეფარდებას ჰიპოტენუზასთან, ანუ 10.6-თან და საბოლოო ჯამში გამომივა x-ი, ეს იგივე ყოფილა, რაც 10.6 ნამრავლი სინუს 32 გრადუსზე.